საღამოშვიდობის 22 საათზე პირდაპირ ეთერშია საინფორმაციო გამოშვება. დღის მთავარ თემებს ნინო თვალავაძე გაგაცნობთ. ცხინვალის ციხეში გაურკვეველ ვითარებაში გარდაცვლილი არჩილ ტატუნაშვილის გადმოსვენება ამ დრომდე ვერ ხერხდება, რაც შეეხება ლევან ქუტაშვილსა და იოსებ პავლეაშვილს. ისინი ცხინვალის ეგრეთ წოდებული ციხიდან გაათავისუფლეს, თუმცა ქართული მხარის მიერ კონტროლირება ტერიტორიაზე გადმოსვლას ვერ ახერხებენ, რადგან მათ ჩამორთმეული აქვთ პასპორტები. დე-ფაქტო ხელისუფლება სავარაუდოდ მათი დაკითხვას სურს. ქართული მხარე საოკუპაციო რეჟიმს მოუწოდებს ცენტრალური ხელისუფლების მიერ კონტროლირება ტერიტორიაზე გადმოსვლის პროცესში მათ რაიმე ტიპის ხელოვნური ბარიერი არ შეუქმნან. რა ვითარებაა წილკანში, ნინო ელიკაშვილი მოგვაწვდის ბოლო ინფორმაციას ნინო გისმენ. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ოფიციალური ინფორმაციით ოკუპირებულ ტერიტორიაზე დაკავებული იოსებ პავლეაშვილი და ლევან ქუტაშვილი დღეს გაათავისუფლეს, თუმცა ისინი ამ დრომდე რჩებიან ახალგორის რაიონში, ვინაიდან სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ინფორმაციით დე-ფაქტო ხელისუფლება მათ შესაბამის საბუთებს არ აძლევს საქართველოს კონტროლირება ტერიტორიაზე გადმოსვლისთვის, მისასაც სახელდება ის ეგრეთ წოდებული გამოძიება, რომელიც ოკუპირებულ ტერიტორიაზე მიმდინარეობს. შესაბამისად ამ დრომდე არ აქვს ადგილობრივ ხელისუფლებას მათ გათავისუფლებულები როდის დაბრუნდებიან ქართული მხარის კონტროლირება ტერიტორიაზე. ადგილობრივები სოფელ წილკანში საუბრობენ მიზეზებზე, მათი ინფორმაციით გარდაცვლილი არჩილ ტატუნაშვილთან ერთად ყოფი იოსებ პავლეაშვილი და ლევან ქუტაშვილი გატაცების მომენტიდან სხვადასხვა გზით გადაიყვანეს. ორი პირი არიან გათავისუფლებული წინასწარი დაკავების იზოლატორიდან. სავარაუდოდ ისინი უკვე არიან ახალგორის რაიონში ჩამოყვანილები. გვაქვს ასე ცოტა როგორ გითხრათ დაუდასტურებელი ინფორმაცია იმის შესახებ, რომ მათ საბუთები დროებით წაართვეს და დაახლოებით 2 კვირის განმავლობაში სავარაუდოდ ისინი ვერ დატოვებენ აღნიშნულ ტერიტორიას, ოკუპირებულ ტერიტორიას. ვიცით, რომ ცოცხლები არიან და დაბრუნდნენ სახლში, მაგრამ ტერიტორია ჯერ არ გადმოუკვეთიათ, იმიტომ რომ საბუთები სავარაუდოდ არ აქვთ. პავლეაშვილი და ქუტაშვილი გათავისუფლებულები არიან ცხინვალის იზოლატორიდან, ამჟამად ისინი იმყოფებიან ახალგორში თავიანთ სახლებში. პირადობა და ეგრეთ წოდებული პროპორცია ჩამოართვეს, რომ არ დატოვონ ახალგორი ოკუპირებული და არ გამოვიდნენ აქ. ჯერ კიდევ მიმდინარეობს საგამოძიებო პროცედურები და თუ კი ისინი დატოვებენ ახალგორს, მერე შეიძლება თავი აადირიდონ გამოცდილებას და არ შევიდნენ. როგორც კი მოხდება გადმოცემა ტატუნაშვილის და დაკრძალვა, სავარაუდოდ მერე გადაცემენ საბუთებს. როგორც უკვე გითხარით, ცხინვალის საოკუპაციო რეჟიმის მიერ გატაცებული არჩილ ტატუნაშვილთან ერთად მყოფი იოსებ პავლეაშვილი და ლევან ქუტაშვილი დღეს გაათავისუფლეს, თუმცა როდის მოხდება მათი ქართული მხარის კონტროლირება ტერიტორიაზე გადმოსვლა, ჯერჯერობით უცნობია. რაც შეეხება არჩილ ტატუნაშვილის ცხედარს, მისი გადმოსვენება სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ინფორმაციით შესაძლოა მომდევნო კვირას მოხდეს. მადლობა, ეს ნინო ელიკაშვილი იყო. არჩილ ტატუნაშვილს მომავალ კვირას გადმოასვენებენ, რის შემდეგაც ცხედარს ექსპერტიზა ჩაუტარდება და გარდაცვალების რეალური მიზეზი დადგინდება. ტატუნაშვილის ოჯახი საოკუპაციო რეჟიმს მკვლელობაში ადანაშაულებს და დამნაშავეს უმკაცრესად დასჯას ითხოვს. აღნიშნულ ფაქტს განცხადებით ეხმაურება ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია, სადაც აღნიშნულია, რომ ისინი მომხდარის შესწავლას აგრძელებენ. განცხადებას ავრცელებს სახალხო დამცველიც ომბუდსმენი მოუწოდებს საოკუპაციო ძალებს დაუყოვნებლივ გადმოსცენ ტატუნაშვილის ცხედარი საქართველოს ხელისუფლებას, რათა მას ჩაუტარდეს სამედიცინო ექსპერტიზა და დადგინდეს გარდაცვალების გამომწვევი მიზეზები. რა ხდებოდა მთელი დღის განმავლობაში სოფელ წილკანში, ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. არასდროს გულზე არ დაუჩვილი არ გული აწუხებდა. გული არ გაუსხდა იმას. ფიზიკურად ძლიერი იყო, შეიძლება სცემდნენ არ დაემორჩილა და ცემაში მოკლეს. ცხინვალის ციხეში გაურკვეველ ვითარებაში გარდაცვლილი არჩილ ტატუნაშვილის მამას არ სჯერა საოკუპაციო რეჟიმის მიერ გავრცელებული ვერსიის. თითქოს მისი შვილი გულის შეტევით გარდაიცვალა. გიორგი ტატუნაშვილი ამბობს, რომ მის შვილს ცხინვალში არასოდეს უბრძოლია და საოკუპაციო რეჟიმის ბრალდებას აბსურდულს უწოდებს. და შეიძლება რომ დროულად მოხდეს გადმოსვენება. ცოცხალს ვეღარ ვნახავთ. გიცვალებული მაინც მოჩვენა. გარდაცვლილი ახალგაზრდის ოჯახი სოფელ წილკანში დილიდან სამძიმარს იღებს. საოკუპაციო რეჟიმმა სამხარაულის ექსპერტების ცხინვალში ჩასვლაზე და ცხედრის ექსპერტიზაზე კატეგორიული უარი განაცხადა. არჩილ ტატუნაშვილის ცხედრის გადმოსვენება მომავალი კვირის დასაწყისში იგეგმება. 35 წლის ახალგაზრდის გარდაცვალების მიზეზს მისი გადმოსვენების შემდეგ თბილისში დაადგენენ. ყოფილი სამხედროს ნათესავები და ახლობლები დარწმუნებულები არიან, რომ არჩილ ტატუნაშვილი საოკუპაციო ძალების წარმომადგენლებმა მოკლეს.
ისინი დამნაშავეების უმკაცრესად დასჯას ითხოვენ. დღესაც ვიზახთ, ეს დიდი ტყუილია. სარაფრის შემდენი არ იყო. სულიერი ადამიანი იყო და პატიოსანი, ის მაგას არ გააკეთებდა არასდროს. მე მოვითხო, რომ ის ხალხი, ვინც იყვნენ, სულ დაისაჯონ. სულ. სიკვდილის ღირსები არიან, იმათ არავინ დახოცავს, მაგრამ პასუხი აგონა. ისეთი ბიჭი იყო, რომ მთელი სოფელზე გადამკვდარი იყო. ყველას უყვარდა ახალგაზრდებს, მოხუცებს უყველას. ესე მიდიოდა ხოლმე ბები ახავს იქ სოფელში. არჩილ ტატუნაშვილთან ერთად დაკავებული ლევან ქუტაშვილი და იოსებ პავლიაშვილი ცხინვალის ეგრეთ წოდებული ციხიდან დღეს გაანთავისუფლეს. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ინფორმაციით ამ დროისთვის ისინი ოკუპირებულ ახალგორში იმყოფებიან. ჩვენი პრინციპული მოთხოვნაა, რომ ეს ორი ადამიანი აუცილებლად დაუბრუნდეს საკუთარ ოჯახებს უკვე ცენტრალური მთავრობის მიერ კონტროლირებულ ტერიტორიაზე. დე-ფაქტო ხელისუფლების განცხადებით მიმდინარეობს გამოძიება გარდაცვლილ ტატუნაშვილის საქმესთან დაკავშირებით და როგორც მათ განაცხადეს დაკავებულები არიან ვალდებული, რომ ითანამშრომლონ მათ ეგრეთ წოდებულ გამოძიებასთან და ამ მიმართულებით მათ სჭირდებათ, რომ ისინი იყვნენ ოკუპირებულ ტერიტორიაზე. სამხრეთ ოსეთის დე-ფაქტო ხელისუფლება მათი დაკავების მიზეზებზე არ საუბრობს. ამ საკითხზე საუბარი ქუტაშვილის და პავლიაშვილის ახლობლებსაც უჭირთ. ისინი ამბობენ, რომ დაკავებულები ოკუპირებული ახალგორის ტერიტორიაზე ხშირად გადაადგილდებოდნენ. არაფერი არ დაუშავებია მაგას არც უსებთან არც არავისთან იქაც იმ სოფელში სანამ ვიყავით, რომ იქაც ახლო ვიყავით. აქაც ახლო და ჯერ არ მახსოვს რომ მაგას აი იმ სოფელში ან ვისთან მესპორი მაისვლია ან არაფერი და ვერაფერს ვერ გეტყვი რატო გაიტაცეს. შედიოდნენ მშობლები ყავთ იქ. სახლი, კარი, ნაკვეთები და სოფლის მეურნეობას იწეოდნენ, საქონელი ყავთ, ორი რაღაცები. ეს ირო ოჯახი, კარგი ოჯახი და კარგი შვილი რა, კარგი ადამიანი რა. საქონელი შექონდათ, რომ გაეყიდათ 1-2 კაპიკი აიღოთ. ოკუპირებული ცხინვალის ციხეში გარდაცვლილი არჩილ ტატუნაშვილის ოჯახს ახალგორის გამგებელმა მიუსამძიმრა. ნუგზარ თინიკაშვილმა ადგილზე პოლიტიკური განცხადება გააკეთა და მომხდარზე პასუხისმგებლობა რუსეთთან ერთად ყოფილ ხელისუფლებას დააკისრა. პასუხისმგებლობა იკისრება რუსეთს იმის გამო რაც იქ ხდება. ეს სისხლი რომელიც ახლა კიდევ დაიღვარა, თავიდან ბოლომდე ამაზე პასუხისმგებლობა იკისრება მიხეილ სააკაშვილს, ნაციონალურ მოძრაობას. ახალგორის რაიონიდან დევნილი საქართველოს მოქალაქე არჩილ ტატუნაშვილი ორ მეგობართან ერთად საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლებმა გუშინ გაიტაცეს. სამხრეთ ოსეთის დე-ფაქტო რესპუბლიკის ინფორმაციით ტატუნაშვილი ოსი ერის გენოციდში იყო ბრალდებული და რუსეთის საპრეზიდენტო არჩევნებამდე ოკუპირებულ ტერიტორიაზე დივერსიებს ამზადებდა. მათივე ინფორმაციით ტატუნაშვილი ცხინვალის ციხეში კიბეზე დაგორდა და მოგვიანებით საავადმყოფოში გულის უკმარისობით გარდაიცვალა. რა გახდა 35 წლის არჩილ ტატუნაშვილის გარდაცვალების რეალური მიზეზი ამას ცხედრის გადმოსვენების შემდეგ ექსპერტიზა დაადგენს. დღის სხვა ამბებით განვაგრძობთ გამოშვებას. მოსამართლე ირაკლი შავაძე ბათუმის საქალაქო სასამართლოს თავმჯდომარეს დევნაში ადანაშაულებს. შავაძე, რომელსაც უვადო მოსამართლედ გამწესებაზე იუსტიციის საბჭომ უარი უთხრა, აცხადებს, რომ ეს დავით მამისეიშვილთან დაპირისპირების შედეგია. ბრალდებას არ პასუხობს ადრესატი, თუმცა ამბობს, რომ ის სამართლიანად მოქმედებს. რა შეფასებები კეთდება მოსამართლის ხმაურიან განცხადებებზე, ნახეთ რუსუდან დუმბაძის სიუჟეტი. რატომ უთხრა უარი იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ კანდიდატ ირაკლი შავაძეს უვადო მოსამართლედ გამწესებაზე? ბათუმელი მოსამართლე კლანურ მმართველობაზე საუბრობს და საბჭოს გადაწყვეტილებას საქალაქო სასამართლოს თავმჯდომარესთან დაპირისპირებას უკავშირებს. მისი განცხადებით მას დავით მამისეიშვილთან შეუთანხმებელი გადაწყვეტილებების გამოდევნიდნენ. შავაძე სასამართლოს თავმჯდომარესთან უთანხმოების მიზეზებად ბათუმის მოვლენებისა და ქობულეთის ხანძრის საქმეებს ასახელებს. ის ამბობს, რომ აღნიშნულ საქმეებზე მართლმსაჯულების განხორციელებაში მამისეიშვილი ხელს უშლიდა და გადაწყვეტილებები მის პირად ინტერესებს ემსახურებოდა. მისივე თქმით, საქალაქო სასამართლოს თავმჯდომარე სრულად აკონტროლებს მოსამართლეების თავისუფალ ნებას. ძირითადად ამის მიზეზი იყო დავით მამისეიშვილი, რომელიც აბსოლუტურად 2016 წლის აპრილის თვიდან არ მესაუბრება, არ მელაპარაკება, გაბრაზებულია და ეს უარყოფითი განწყობა მისი მარტო ამით იყო დაკავებული, რომ ჩემს მიმართ რაღაც უარყოფითი საბეჭდილებები შეექმნა საბჭოში. ერთ-ერთი საქმე ეს იყო ზაზა ართმელაძის საქმე, მე კიდევ
კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ მზადავარ სიცრუის დეტექტორზე გავიარო შემოწმება. წინა სასამართლოს ხდომაზე ვაპირებდიო მისთვის აღკვეთის ღონისძიების პატიმრობის შეცვლასო, მაგრამ იმიტომ არ შეუცვალე, რომ მისმა დამ და ადვოკატმა ჩამოვიდნენ თბილისში კონფერენციაზე პლაკატები გაშალესო და ესმე მაკადრესო და ამაზე იყო ძალიან დაბოღმილი და ამის გამო მე უნდა მყოლოდა ზაზა ართმელაძე პატიმრობაში. ვთვლი, რომ დავით მამისეიშვილის ქმედებებში არის დანაშაულის ნიშნები. ბრალდებას უპასუხოდ ტოვებს ადრესატი. დავით მამისეიშვილმა შავაძის ბრალდებების საპასუხოდ მხოლოდ ის განაცხადა, რომ მოსამართლის მიერ არგუმენტებად მოყვანილ საქმეებზე მისი გადაწყვეტილებები სამართლიანია. საქალაქო სასამართლოს თავმჯდომარე ირაკლი შავაძის განცხადებების სამოსამართლო ეთიკასთან შესაბამისობის დასადგენად დამოუკიდებელ ექსპერტს მიმართავს. კანონი მიგრძალოს და ასევე მოსამართლო ეთიკა მიგრძალოს, რომ რაიმე განმარტება გავაკეთო, მათ შორის უარყოფით კონტექსტში მოვიხსენიო, რომელიმე მოსამართლე შესაბამისად ამ ნაწილში კომენტარს ვერ გავაკეთებ, რათა არ მინდა რომ დისციპლინური დევნის ობიექტი გავხდე. ვფიქრობ, რომ მიმართო დამოუკიდებელი ინსპექტორს მის მიერ გაჟღერებულ ბრალდებებთან დაკავშირებით. ნახოს, მის მიერ გაკეთებული განცხადებები ხომ არ შეიცავდა სამოსამართლო ეთიკის დარღვევას. ნახეთ კანონის საერთო სასამართლოების შესახებ და მიხვდებით, რომ სასამართლოს თავმჯდომარე მოქმედებდა კანონის შესაბამისად. მოსამართლე ირაკლი შავაძის მხარდასაჭერად ადვოკატთა ასოციაციის წევრებმა ხელმოწერების შეგროვება დაიწყეს, რომელსაც შემდეგ იუსტიციის უმაღლეს საბჭოში გადააგზავნიან. მათ ირაკლი შავაძის კეთილსინდისიერებაში ეჭვი არ ეპარებათ და ირწმუნებიან, რომ საბჭომ უვადო მოსამართლედ მისი არ დანიშნვის გადაწყვეტილება მხოლოდ იმიტომ მიიღო, რომ მისი კონტროლი გაუჭირდებოდათ. ადვოკატები ხელმოწერებით იუსტიციის უმაღლესი საბჭოს გადაწყვეტილების შეცვლას და ირაკლი შავაძის უვადო მოსამართლედ გამწესებას ითხოვენ. ისიც უგზავნით იუსტიციის საბჭოს მიკორძებლებენ იქნებიან გადაწყვეტილების მიღებისას და მართლმსაჯულებას, ქართულ მასაჯულებას ნუაყენებენ ჩრდილს, რადგან ირაკლი შავაძე არის მოსამართლე ობიექტური და მისი გადაწყვეტილებები არის ყოველთვის ღირსეული. ჯერ კიდევ ნაციონალური მოძრაობის დროს იყო მოსამართლე და ნაციონალური მოძრაობის დროს ის ვერ აქციეს ისეთ მოსამართლედ, რომელიც მათ უნდათ და ის ამისათვის წამოვიდა სასამართლოდან. ოცნების ხელისუფლების დროს ის ისევე დაინიშნა მოსამართლე და ჩვენ გვჯერავს, რომ ბატონი ირაკლი როგორც იყო ობიექტური მოსამართლე, ის ასევე გააგრძელებს ობიექტურ გადაწყვეტილებას და ჩვენ მიგვაჩნია, რომ სწორედ ამიტომ არ უნდათ ის რომ დანიშნონ მოსამართლედ და განაწესონ უვადოდ, რადგან მას ვერ აკონტროლებენ. ირაკლი შავაძის ბრალდებებს საგანგაშოს უწოდებს მესამე სექტორი. არასამთავრობო ორგანიზაციები სასამართლო სისტემაში რეფორმების აუცილებლობაზე საუბრობენ და ყურადღებას საქალაქო სასამართლოს მიერ უსამართლო გადაწყვეტილების საფრთხეზე ამახვილებენ. ადვოკატები აცხადებენ, რომ ხელისუფლების რეაგირების გარეშე საზოგადოებაში სასამართლოს მართლმსაჯულებისადმი ნდობის მოპოვება შეუძლებელი იქნება. ამ ტიპის პროცესი თუ გაგრძელდა მომავალშიც და აღმასრულებელმა ხელისუფლებამ არ განახორციელა საკანონმდებლო დონეზე რეფორმები, ფაქტობრივად ჩვენ შეიძლება მიიღოთ ჩაკეტილი და დობა დაკარგული სასამართლო ხელისუფლება საქართველოში. სასამართლო სისტემის არაეფექტურობასა და მის დამოუკიდებლობასთან დაკავშირებულ პრობლემებზე საუბრობენ მმართველი გუნდის ოპონენტებიც. ოპოზიცია აცხადებს, რომ იუსტიციის საბჭომ უვადო მოსამართლებად ისეთი პირები დაამტკიცა, რომლებიც საზოგადოებაში უარყოფითი რეპუტაციით სარგებლობენ. მოსამართლეებს, რომელსაც აქვთ განსხვავებული ხედვა და პოზიციები, არ აძლევთ საშუალებას სწორედ გამწესდნენ უვადოდ როგორც მოსამართლეები. ეს არის ხელისუფლების შემადგენელი ნაწილი და ხელისუფლების სურვილი სრულდება სწორედ ასეთი გადაწყვეტილებებით. სასამართლოს ან სისტემას სჭირდება მორჩილი მოსამართლეები. თუ ხარ მორჩილი და არ ემორჩილები შენ მხოლოდ კანონს და შინაგანაწესს და ემორჩილები სხვა ვინმესაც, უფროსსაც ეს უბრალოდ შეიძლება იყოს შიგნითაც და შეიძლება იყოს გარეთ. ეს იმას ნიშნავს, რომ შენ დაგაწინაურებენ და ასეთი მაგალითი ბევრი ვნახეთ. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს გადაწყვეტილებას არენდობა და მიღებულ გადაწყვეტილებებში ეჭვი ეპარება მმართველ გუნდსაც. აჭარის უმაღლესი საბჭოს წარმომადგენლების საკითხის სიღრმისეულად შესწავლასა და საზოგადოების აქტიურობას აუცილებლად მიიჩნევენ. არის ერთ-ერთი წესიერი, პატიოსანი და ძალიან კვალიფიციური იურისტი. ის რომ არ დაინიშნა უვადო მოსამართლედ, ეს არის ძალიან სერიოზული კითხვა და მე ვფიქრობ, იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ ამ კითხვას აუცილებლად უნდა გასცეს დასაბუთებული პასუხი. ნდობა საზოგადოების ფაქტია, რომ არის უკიდურესად დაბალი, ძალიან რბილად რო შევაფასოთ და ეს პრობლემა, რომელიც ახლა არის პრაქტიკულად ქართული საზოგადოების და ქართული სახელმწიფოს წინაშე დაიწყო სადღაც 3 წლის განმავლობაში. მე ვფიქრობ, რომ აქ საზოგადოების აქტიურობა ძალიან მნიშვნელოვანია.
იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ 44 მოსამართლე უვადოდ გუშინ განამწესა. მათი არჩევა ფარული კენჭისყრით მოხდა. ირაკლი შავაძესთან ერთად უარი კიდევ 5 მოსამართლე კანდიდატს ეთქვა. შავაძე 2015 წლის 28 დეკემბერს ბათუმის საქალაქო სასამართლოს ადმინისტრაციულ საქმეთა კოლეგიაში გამწესდა 3 წლის ვადით. ის ბათუმის 11-12 მარტის მოვლენების საქმეს განიხილავდა, თუმცა სასამართლოს თავმჯდომარის გადაწყვეტილებით ის შეცვალეს და პროცესების მოსამართლედ ლევან გელოვანი დანიშნეს. გიორგი სანაიას ოჯახი რამდენიმე დღეში პროკურატურას ოფიციალურად კიდევ ერთხელ მიმართავს საქმე ეხება ციხიდან გაკეთებულ სკანდალურ განცხადებებს. პატიმარი კოტე-ციხისთავი ასახელებს კონკრეტულ პირებს, რომლებიც მისი მტკიცებით იყვნენ გიორგი სანაიას მკვლელობის ორგანიზატორები და შემსრულებელი. სწორედ ციხისთავის ციხიდან გაკეთებული განცხადებების გამო სანაიას ოჯახი პროკურატურას რეაგირებას თხოვს. ციხისთავი მკვლელობის შემსრულებლად წლების წინ ნომერ 1 ტერორისტად წოდებულ შოთა ჭიჭიაშვილს ასახელებს, ორგანიზატორად კი შევარდნაძის ხელისუფლების ყოფილ მაღალჩინოსნებს. გიორგი სანაიას ოჯახი ციხისთავის განცხადებაში მოხსენიებული ყველა პირის დაკითხვას ითხოვს. საქართველოს მთავარ პროკურატურაში აცხადებენ, რომ აღნიშნულ საკითხს სწავლობენ, რის შემდეგაც მიღებული იქნება შესაბამისი სამართლებრივი გადაწყვეტილება. დღეს გიორგი სანაიას 43 წელი შეუსრულდებოდა. რუსთავი 2 ჟურნალისტი და ცნობილი ტელეწამყვანი 2001 წლის ივლისში საკუთარ სახლში გარდაცვლილი იპოვნეს. ოჯახი მკვლელობის დღიდანვე აცხადებდა, რომ ეს პოლიტიკური მკვლელობა იყო. ყველა მოისმინეთ კოტე-ციხისთავის განცხადება ციხიდან დაასახელა ყოფილი მაღალჩინოსნები, ამბობს, რომ იცის ვინ შეასრულა ეს მკვლელობა და აცხადებს, რომ ეს იყო შოთა ჭიჭიაშვილი. ოჯახი ვითხოვთ, რომ მოხდეს პროკურატურის მხრიდან ამაზე რეაგირება. ჩვენ რამდენიმე დღეში ოფიციალურად წერილობითაც მიმართავთ პროკურატურას, რომ დაიწყოს გამოძიება. არ ვიცით ვინ რა ინტერესით, რატომ ახლა, რატომ დაიწყო მან ამაზე ლაპარაკი. ჩვენ არასდროს გავსულ ვართ სამართლებრივი სივრციდან და არც გავალთ. ჩვენ ამდენი წელია ვითხოვთ ამ საქმის გამოძიებას. ახლა სატელევიზიო ეთერითაც მე მინდა უთხრა მათ, რომ აუცილებლად დაინტერესდნენ და ყველა ფიგურანტი, ვინც ამ განცხადებაშია მოხსენიებული, აუცილებლად დაკითხონ. ის ფარსი, რაც თავის დროზე გათამაშდა სასამართლო პროცესებზე, ეს ყველაფერი გადაისინჯოს. ეს იყო პოლიტიკური მკვლელობა, რომ ამას ყავდა შემკვეთები, დამხმარეები, ორგანიზატორები და შემსრულებლები. ჩვენ უკვე ძალიან მრავალი წელია ოჯახის წევრები ვამბობთ, რომ გიორგი არის შეკვეთილი მკვლელობის მსხვერპლი. აუცილებლად უნდა მოხდეს გამოძიება, ვინ იყო დამკვეთი, ვინ მონაწილეობდა ამ მკვლელობაში, რა მოტივით მოხდა გიორგის მკვლელობა და ის საქმე, რასაც რეალურად გვთავაზობდნენ, უნდა გამოცხადდეს, რომ ეს იყო ყალბი, ეს არ იყო ნამდვილი, არამედ ეს იყო შეკერილი საქმე. ჩვენ მოვითხოვთ, რომ დადგინდეს სიმართლე. ტელეკომპანია პირველის მიერ ექსკლუზიურად მოპოვებული მასალის ეთერში გასვლის შემდეგ დეკანოს გიორგი მამალაძის უფლებადამცველი განცხადებას აკეთებს. მიხელ რამიშვილის საგამოძიებო უწყების მხრიდან დეკანოსა და ადვოკატების მიმართ ზეწოლაზე საუბრობს. უფლებადამცველის თქმით, დეკანოზე თავიდანვე იყო ზეწოლა ბრალის აღიარების მიზნით. მის ინფორმაციით საქმის ადვოკატები სოციალურ ქსელში ხშირად იღებენ მუქარის შემცველ გზავნილებს, რაშიც ადვოკატი ხელისუფლების მხრიდან მათი დაშინების მცდელობას ხედავს. მიხელ რამიშვილი შეშფოთებულია მამალაძის საქმის ერთ-ერთი მოსამართლის უვადოდ გამწესებასთან დაკავშირებითაც და ფაქტს უკანონოს უწოდებს. ადვოკატი მეუფე იაკობზეც საუბრობს. მისი ინფორმაციით დეკანოზისთვის მედიაში გავრცელებულ ინფორმაციაზე დაყრდნობით თავიდანვე იყო ცნობილი, რომ პატრიარქის მიერ თანამოსაყდრედ მეუფე შიოს დანიშვნამ იაკობის განაწყენება გამოიწვია. თავიდანვე იყო ზეწოლა ფსიქოლოგიური, რომ მას ეღიარებინა ესეთი დანაშაული, რომელშიც საერთოდ ვერ იფიგურირებდა, იმიტომ რომ არ არსებობს ეგეთი დანაშაულის შემადგენლობა და მისი განზრახვა არ არსებობდა. ფსიქოლოგიური ზეწოლა ეს არის, როდესაც თავის ძმას თავს ესხმია და გამოძიება დაპირებების მეც არაფერს არ აკეთებს და დღემდე ვერ დაადგინეს, ვინ იყო ის პიროვნება, ვინც თავს დაესხა მის ძმას. ჩემი კოლეგა ბატონი გიორგი ფანცულაიას Facebook-ზე გარკვეული პირებმა აი ესეთი პირდაპირი სიტყვებით
რომ სისხლს დაგამთხევინებ და ტვინს დაგასხმევინებ, აი ესეთი ტერმინოლოგიით მიმართავდნენ, მისი მანქანა ავტომობილი რამდენჯერმე დაზიანდა. იზან მიმართულად რომ იქნება რამე შიშის ფაქტორი დაინახონ, რასაც მე შემიძლია პირდაპირ კითხავ, რომ ძალიან მცდარი არის, იმიტომ რომ მთელი ამ წლის 1 წლის განმავლობაში არც ერთ ჩვენთაგანს უკან არ დაგვიხევია, იმიტომ რომ ჩვენ პირდაპირ დაჯახებული ვართ ამ უსამართლობას, რომელიც მოდის სახელმწიფო სტრუქტურების გარკვეული ყოფი ჯგუფებისგან. მეუფეშიოს მიმართ გარკვეული პრეტენზიები არსებობდა და ყველასთვის ცნობილი იყო, ეს თავიდანვე ჩანდა და თავიდანვე გამოაჩინა უკვე მეუფე იაკობმა თუ რა პოზიცია ქონდა ნებისმიერ ამ საქმესთან დაკავშირებით. ყველამ კარგად იცის საჯაროდ მან ჩემზე როგორ გაავრცელა ინფორმაცია და ცილი დამწამა სანდრო გირგულენის საქმესთან დაკავშირებით, რაზეც მოუწევს პასუხისგება. რაც შეეხება სააპელაციო სასამართლოს განაჩენს, რომელმაც ძალაში დატოვა პირველი ინსტანციის ეგრეთ წოდებული განაჩენი, მე შემიძლია გითხრათ, რომ სანაცვლოდ ერთ-ერთმა მოსამართლემ, როგორც დანარჩენება, მანუჩარ კაპანაძემ მიიღო უვადოდ დანიშვნის სიურპრიზი. ყველამ თავისი უკანონობით კანონიერად იღებენ საჩუქრებს. 18 მომხრე 22 წინააღმდეგი პარლამენტმა აზერბაიჯანელი ჟურნალისტის აფგან მუხთარლის საქმეზე საგამოძიებო კომისიის შექმნის ინიციატივას მხარი არ დაუჭირა. კენჭისყრის ამ შედეგით დადგენილების პროექტი ჩავარდა. საპარლამენტო უმცირესობის მიერ მომზადებული პროექტი მუხთარლიზე თავდასხმის, გატაცების, თავისუფლების უკანონო დახკვეთისა და საქართველოს სახელმწიფო საზღვარზე უკანონოდ გადაყვანის ფაქტის შესწავლის მიზნით დროებითი საგამოძიებო კომისიის შექმნას ითვალისწინებს. ჩემი პოზიცია მე დაფიქსირებული მქონდა კენჭისყრამდე სამ საქმესთან დაკავშირებით და მე ხა უბრალოდ კენჭისყრის პროცესში დავაფიქსირე კიდევ ერთხელ ჩემი პოზიცია. ვფიქრობ, რომ გამოძიება აუცილებელია და გამოძიების ყველა ფორმა არის ჩემთვის მისაღები იმისთვის, რომ იმ კითხვებს, რომელიც ამ საქმესთან დაკავშირებით არსებობს, გაეცეს პასუხი. საგამოძიებო კომისიის შექმნა პარლამენტში იმდენად სერიოზული საქმეა და იმდენად სერიოზული პრეცედენტის დაშვება, რომ ამას მხოლოდ პოპულისტური განცხადებები, მხოლოდ პოლიტიკური არგუმენტები ნამდვილად არ შორის. აქ უნდა იყოს საუბარი როგორც მინიმუმ ამასთან ერთად, როცა პოლიტიკურ არგუმენტებს აყენებენ, ამასთან ერთად უნდა მოიშველიონ სამართლებრივი არგუმენტები და თქვენ ნახეთ, რომ დღეს მათ სამართლებრივი არგუმენტების შესახებ კონკრეტული ვერცერთი პასუხი ვერ გასცეს. სხვა მიზეზებს შორის ეს იყო ერთ-ერთი მთავარი მიზეზი, რომ უმრავლესობამ ხარი არ დაუჭირა კომისიის შექმნას. ძალიან სამწუხაროა, რომ ქართულ ოცნებას არ აღმოაჩნდა საკმარისი პოლიტიკური ნება და პოლიტიკური გამჭრიახობა იმისთვის, რომ გამოეყენებინა ეს შესაძლებლობა და საპარლამენტო კომისიის გზით ოპოზიციასთან ერთად გვეცადა საქართველოს რეპუტაციისთვის ამ ძალიან მძიმე საერთაშორისო ლაქის მოშორება. მიგრაციის საკითხთან დაკავშირებით საქართველოში გერმანიის შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელთა ვიზიტი იგეგმება. ვიზიტი მიზნად ისახავს ქართულ მხარესთან უვიზო მიმოსვლის ამოქმედების შემდგომ მიგრაციული ნაკადების მხრივ არსებული ვითარების განხილვას და წარმოქმნილი პრობლემების მოგვარების მექანიზმების ერთობლივად შემუშავებას. 5-6 მარტს შეხვედრები გაიმართება საქართველოს საგარეო საქმეთა, შინაგან საქმეთა სამინისტროსა და საქართველოს იუსტიციის სამინისტროებში. მაშინ როგორც კი გააჩნდა კითხვები ჩვენს პარტნიორ ქვეყნებში ვიზა ლიბერალიზაციის პირობების დარღვევასთან დაკავშირებით და გაიზარდა გარკვეულწილად სტატისტიკა, დავიწყეთ ფიქსიერად შესაბამისი ნაბიჯების გადადგმა და დავიწყეთ ძალიან აქტიურ და მჭიდრო თანამშრომლობა კონკრეტულ კითხვებზე პასუხის გასაცემად ჩვენს პარტნიორებთან. სწორედ ამის შედეგია ის, რომ საქართველოში ჩამოვა გერმანიის მთავრობის შესაბამისი წარმომადგენლები, შესაბამისი უწყების წარმომადგენლები და ჩვენ საქართველოში განვიხილავთ შემდგომ ნაბიჯებს, რომელიც უზრუნველყოფს იმას, რომ არ დადგეს დღის წესრიგში შეჩერების მექანიზმის ამოქმედება. საპროტესტო აქცია გაიმართა დღეს ზესტაფონში ჯორჯიან მანგარეზის ადმინისტრაციის წინ. ადგილობრივების სამრეწველო გამონაბოლქვით ჰაერის დაბინძურებას აპროტესტებდნენ. მოსახლეობა ამბობს, რომ ქალაქი ეკოლოგიური კატასტროფის წინაშე დგას, რადგან ქარხნის გამონაბოლქვი ჰაერს აბინძურებს, რაც უამრავ დაავადებას იწვევს. ადგილობრივები ითხოვენ, რომ საწარმოში ამოქმედდეს სპეციალური ფილტრები და დაწესდეს 24 საათიანი მონიტორინგი. წინააღმდეგ შემთხვევაში აქციების გაგრძელებას გეგმავენ. ჯორჯიან მანგარეზში განმარტავენ, რომ ფილტრები გამართულად მუშაობს, მუდმივად მიმდინარეობს ჰაერის დაბინძურების დონის მონიტორინგი და ამ კუთხით პრობლემა აღარ არსებობს.
ჩვენი უმთავრესი მოთხოვნა არის დაწესდეს 24 საათიანი მონიტორინგი, ჩაირთვეს ფილტრაცია, არა მხოლოდ არჩევნების წინ და ტელეკამერების წინ, არამედ 24 საათიანი რეჟიმით იყოს მოწესრიგებული ზესტაფონის ცა. სიკვდილიანობას ჩვენის აზრით და ჩვენის დარწმუნებით იწვევს ის, რომ არის ძალიან დიდი მტვერის რაოდენობა, რომელიც ყველგან ფიქსირდება სახლებშიც, მანქანებზეც და რავი, ყველგან რა აუცილებლად ყველა ქალაქი, ყველა სოფელი ჩვენ ირგვლივ რაც არის, ყველა არის დაბინძურებული რა, უკლებლივ სულ ყველა. მოთხოვნა დაკმაყოფილებულია უკვე დიდი ხანია, იმიტომ რომ ონლაინ რეჟიმში მიმდინარეობს ჰაერის ხარისხის მონიტორინგი, კარგი იქნებოდა ჯერ საერთოდ პრობლემის არსი გამოეკვლიათ და მე შემდეგ გაეპროტესტებიათ ვინაიდან, როდესაც ვშელობთ რომ გარემო დაბინძურებული არის ან არ არის, ამისთვის აუცილებელია ჯერ შეისწავლოს ზოგადად ესეთი ფაქტი არსებობს თუ არა. ამის ინფორმაციას ფლობს გარემოს დაცვის სამინისტრო და ფლობთ ჩვენ. ჩვენთვის არავის არასოდეს არ მოუმართავს, რომ ზოგადად გაიგოთ რეალურად ეს პრობლემა არსებობს თუ არა. ჩვენ ღია ვართ დიალოგისთვის, ნებისმიერი ინფორმაციის გაცემისთვის, თუმცა მიუხედავად ამისა, მსგავსი არანაირი შეტყობინება მოთხოვნა ინფორმაციის მიწოდებაზე არ ყოფილა. უცხოეთის სიახლებით განმოგზავნებთ გამოშვებას მიანმარის დედაქალაქში ერთდროულად 3 ბომბი აფეთქდა. ადგილობრივი პოლიციის ინფორმაციით აფეთქებას მსხვერპლი არ მოჰყოლია, თუმცა დაშავდა ერთი სამართალდამცველი. ამ დროისთვის პოლიცია აფეთქებაზე პასუხისმგებელი პირების ვინაობის დადგენას ცდილობს. ერთ-ერთი ვერსიით 2017 წელს როხინჯების მიმართ განხორციელებული ძალადობრივი დევნის შემდეგ შესაძლოა მეამბოხეებმა ტერაქტის შურისძიების მიზნით განახორციელეს. ინციდენტი პარიზის სოფლის მეურნეობის საერთაშორისო ბაზრობის გახსნაზე ცერემონიის ფარგლებში ფრანგი ფერმერები ემანუელ მაკრონ შეურაცხმყოფელი შეძახილებით დახვდნენ. როგორც ირკვევა, ფერმერები ხელისუფლების გეგმას აპროტესტებენ, რომელიც სამხრეთ ამერიკის ქვეყნებიდან სოფლის მეურნეობის ნაწარმის იმპორტის გაზრდას გულისხმობს. მათი თქმით, ახალი ინიციატივა ადგილობრივ ფერმერებს დააზარალებს. კონფლიქტის მოსაგვარებლად საფრანგეთის პრეზიდენტმა ფერმერები ელისეს სასახლეში მიიწვია და ინვესტიციების გაზრდისკენ მოუწოდა. პოლიციამ 35 წლის ქალი დააპატიმრა, რომელიც მანქანით თეთრი სახლის ღობეს შეეჯახა. როგორც ირკვევა, შეჯახების შედეგად არავინ დაშავებულა. მომხდარის გამო თეთრ სახლში უსაფრთხოების ზომები გააძლიერეს, ბლოკირებული იყო თეთრი სახლის ყველა შესასვლელი. გადაიკეტა მიმდებარე ქუჩებიც. ინციდენტი დონალდ ტრამპისა და ავსტრალიის პრემიერ-მინისტრის შეხვედრის შემდეგ მოხდა, თუმცა მისი ქმედება პრეზიდენტისა და თეთრი სახლის წინააღმდეგ არ იყო მიმართული. მედია მძღოლის შესაძლო ფსიქიკურ პრობლემებზე საუბრობს. ვაშინგტონი რუსეთის წინააღმდეგ ახალი სანქციების დაწესებას გეგმავს. აღნიშნულთან დაკავშირებით განცხადება შეერთებული შტატების ფინანსთა მინისტრმა გააკეთა. სანქციებთან დაკავშირებით შეერთებული შტატების ფინანსთა სამინისტრო ფედერალურ საგამოძიებო ბიუროსთან აქტიურად თანამშრომლობს. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა რუსეთი, ირანი და სირიის ხელისუფლება სირიაში განვითარებულ მოვლენებში დაადანაშაულა. აღმოსავლეთ გუტაში შექმნილ ვითარებასთან დაკავშირებით გაეროს უშიშროების საბჭომ რეზოლუციის მიღება ვერ შეძლო. მიზეზი უკვე მეორედ რუსეთის უკმაყოფილება გახდა. ქუვეითისა და შვედეთის მიერ მომზადებული რეზოლუციის პროექტი ამბოხებულების მიერ კონტროლირებად რეგიონში 30 დღიან ცეცხლის შეწყვეტას ითვალისწინებს. ზავის ამოქმედებიდან 48 საათში გუტადან სასწრაფო სამედიცინო ევაკუაცია და ჰუმანიტარული დახმარების შეტანა უნდა დაიწყოს. ერთკვირიან ავიაირეშებს რეგიონში ამ დროისთვის 462 ადამიანი ემსხვერპლა, მათ შორის 99 ბავშვი. მილანი მოდის კვირეულს მასპინძლობს. ამჯერად კვირეულის ფარგლებში რობერტო კავალის მოდის სახლის ახალი კოლექციის ჩვენება შედგა. 2018 წლის შემოდგომა ზამთრის კოლექციაში ტყავის სამოსი და სხვადასხვა პრინტები ჭარბობს. ჩვენებაზე აბრეშუმის სამოსიც და ჯინსის შარვლებიც იყო წარმოდგენილი. ჩვენება ცნობილმა მოდელმა ბელა ჰადიდმა დახურა. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. საინფორმაციო გამოშვება დღეს ამით დასრულებულია. მე ხვალამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.